ხერხულია ის უმაღლეს საბჭოს წევრის მხრიდან ასეთი ტყუილის გავრცელება და ტირაჟირება. ისაუბროს რომ თითქოს მას უნდა დარბაზში შემოსვლა და ის არ შეუშვეს. ესეთი რამ არ მომხდარა. თუ კი ვინმე აქვს დასწრების სურვილი და ადგილები აქ არ გვაქვს თავისუფალი, თავაზობთ აი აქვე დარბაზში აივანზე დასწრების უფლებას და შესაბამისად მასაც ისე როგორც ყველა სხვა შევთავაზეთ აქ დასწრების საშუალება და როგორც ჩანს იუკადრისა მოქალაქეებთან ერთად დაჯდომა და ძალიან უხერხულია საბჭოს წევრის მხრიდან რომ მოქალაქეებთან დაჯდომას უკადრისო.